Titkmis ori kuira rats konakhshiris gamamdidrebeli fabrikis mimdebare territoriaze gantavsebul gadamushaobli konakhshiris pirlad narchinebs kvamliastis. Shesabamisat mosakhleoba protest ise vagzelebs da narchinebis khalakaret katanas moitkhovs. Agnishnul sagitkhdan dakavshirebit tribulis majoritari deputati Eliso Chapitse da kartuli otsnebis munitsipalitetis gamgeblobis kandidati Robizon Gvenetadze zalmindeli sakhelobis shakhze saknakhshiri GIG gupis khelmsvanelobas shekhvda da problemis mogvarebis gzebze isaupres. Mogvenebit ki saknakhshiri GIG gupis General Direktör Valeri Kukhavşvili'den ertat adgilze mevkinde aktsiyis munatsileebs shekhtsunebis. Amo oida khaskise asia sori natman katsuli da kartuli. Tvendan arasori arasori saubari tven ichit arasori tven ikche. Kompanist წარმომადგენლებმა პრობლემის გამწვავების თავიდან ასაცილებლად რამაც შეიძლება ეკოლოგიური კატასტროფა გამოიწვიოს მოსახლეობას პირველ ეტაპზე შესთავაზეს უსაფრთხოების წესების სრული დაცვით ტექნოლოგიური პროცესების შესაბამისად ნარჩინების გადატანა მთავარ სანაპაროზე მანამ სანამ ქალაქგარეთ გამოიყოფა ტერიტორია აღნიშნული ნარჩინების განსათავსებლად თუმცა მოსახლეობა შეთავაზებულ გადაწყვეტილებას კატეგორიულად ეწინააღმდეგება და მოითხოვს გატანა მოხდეს მხოლოდ ქალაქგარეთ დაუსახლებელ ტერიტორიაზე ამოსავალს იმას ვიხედავ სადმე სხვაგან დაუსახლებელ ადგილზე რომ გაიტანენ ამას და აგვასვენებენ ტვერი აღარ გვექნება ტალახი აღარ გვექნება და გვექნება სუფთა ჰაერი რაც თავარია აღარ შემიძლია 87 წლის мама მიკვდება ასთმით ლოგინზე აღარ შეგვიძლია მე აღარ მყიდულობ მარტო წამას უმუშევარივე ადამიანი და პენსიონერი იცით რაც არის 150 ლარი შეუძლებელია ცენტრალურ ტრასაზე სამასვალის ქვანახშირით გადატანა და შემდგომ იმის აქ მთებად აღრა გაღვიდა ჰაერი აღარ არის არსაიდან მხრიდან ჰაერი აღარ არის ჩემო კარგო გამოსავალი ეს არის რომ ვიზეც არის პასუხისგებლობა მოთხოვოთ რომ აილაგმოს ეს უმსგავსობა ა გზა არის ერთი ისევე როგორც ევროპის წინ აღნიშნე ანუ ის ლიცენზირებული სანაყარო რომელიც სპეციალურად მოწყობილია ამისთვის იქ მოხდეს ამ კერის ლიკვიდაცია ტექნოლოგიური პროცესების შესაბამისად სამწუხაროდ ახლა მოსახლეობა არ უნდა რომ გაიგოს სწორად ეს ინფორმაცია და შესაბამისად გასაგებია რომ აღშფოთებას იწვევს ეს სუნიც და ჩვენც ვეთანხმებით რომ ეს შემაწუხებელია ამიტომ შევადგინეთ ამ ლიკვიდაციის გეგმა რომლის განხორციელების საშუალებას ესენი სამწუხაროდ არ გაძლევა. ქალაქგარეთ მე კიდე მოგახსენებთ ის ადგილი რომელიც შეიძლება გამოიყოს მას შეიძლება გეოლოგიური გეოდეზიური შესწავლა შემდეგ ნებართვის გაცემა რომელიც არის პროცესი ალბათ 6 თვე 8 თვე ჭირდება და ეს სალიკვიდაციო ღონისძიება უნდა მოხდეს 2-3 დღეში რათა ეს არ გავრცელდეს კიდე დანარჩენ მასაზე რომელიც არის აქ დასაწყობებული. პირველ რიგში ცეცხლის კერა უნდა იყოს აღმოფრული სასწრაფო. მე იმედი მაქვს რომ დავითანხმებთ იმ ადამიანებს რომლებიც იქ ცხოვრობენ რომ რამდენიმე ანუ იმისათვის რომ დასაწყობდეს ეს ქალაქში და არ გავრცელდეს ცეცხლის ალი მთელს ქალაქს არ მოედოს და არ მოედოს აი აქ არსებულ სანაყარეს რომ გაიტანონ და დასაწყობდეს და დაესხას წყალი. მეორე ეტაპზე და ჩვენ გარემო სამინისტროსთან გვაქვს მოლაპარაკებები მუდმივად ქალბატონ ხათუნა გოგალაძესთან, ბატონ სურაბ ყოპაძესთან იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად უნდა მოეწყოს ეს სანაყარე ქვანახშირისა ქალაქგარეთ. ეს არის 10 წლის განმავლობაში შექმნილი პრობლემა. ძალიან რთულია ამ პრობლემის მოგვარება, ესე სწრაფად ამიტომ უნდა განხორციელდეს ეტაპობრივად არსებობს გარკვეული გეგმა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო უფრო აქტიურად ჩაერთვება თხოვმათ, რომ ჩამობრძანდნენ, ნახონ ადგილზე რა სიტუაცია, აუცილებელი არ არის ეკოლოგიური კატასტროფა მოხდეს და შემდეგ ჩახვიდეს შემთხვევის ადგილზე. მე ვესაუბრე ქალბატონ ხათუნა გოგალაძეს ისე ხლა აგზავნის ედამხედველობის სამსახურს, რომ სასწრაფოდ ჩამოვიდნენ ადგილზე და სპეციალისტებმა მოგცნენ რეკომენდაციები და გავაკეთოთ, რომ ქალაქი გადარჩეს აი ამ გამონაბოლქვისაგან, ავადმყოფობისაგან და ეკოლოგიური კატასტროფისაგან. ფიქრობთ იმ ადგილის სადაც გაღვიებულია ეს ქვანახშირის ნარჩენები, სადაც ბოლიადის იმ ადგილს გაუკეთოთ ლოკალიზაცია და მოუძებნოთ დროებით გადასატანად უსაფრთხო ადგილას, რადგანაც იქ არ გაღვიდეს კერა. მაგრამ ეს არის დროებითი ღონისძიება, რომელიც თავიდან აგვაცილებს მასიურ ხანძარს და ამის შემდეგ გითხარით, რომ უკვე დავიწყებთ ფუნდამენტალურად მუშაობას იმ საკითხზე, რომ საბოლოოდ იქნას გამოყოფილი უსაფრთხო ადგილი დიდი ტელეკომუნიკების დასაცილებლად ქალაქის.
მიუხედავად იმისა, რომ ამ ეტაპზე გარემოს დაცვის სამინისტროს საქმის კურსია ჯერჯერობით ეს პრობლემა ისე მოუგვარებელია.